მეგობრებო, თქვენ უყურებთ მართა ტივის არხზე ვიდეოებს. ტაშში. მაშინ მოდის ჩემი კაი. მოკლედ დღეს მართას დავუსმევ კითხვებს და არ დავიბუყნაოთ, აქ უნდა დავუსვათ კითხვები. არ ვბუყნაობთ მეგობრებო, ბოდიში თქვენთან. ეს ერთი ბაღანა შემოგვემატა, ჩემი დუდული შემოგვემატა, გამარჯობა უთხარ. კაი. მართა, რამდენი წლის ხარ? არ ვიცი. არა, მოხარ. მაშო, აპ ის არ შეიძლება. არ შეიძლება. არ შეიძლება მართა, მაშო ეს იცი რა ღირდა შვილო? მაგას იყიდი შენ? მართა. სად გინდა რომ ჩააბარო, აი სკოლას რომ დაამთავრებ? არ ვიცი. კაი. სკოლის დამთავრება. ეხა ერთი ვიღებთ ვიდეოს. DJ ეს კამერი ოსმო ოსმო რაღაც. ოსმო სამი თუ ჯიქეთ ოსმო. მოკლედ რაცა აქ ეწერება ქვევით. აი იქ სადღაც. კარგად. კაგა. მართა. ეს ბუყნავს, კაი მე ბუყნავდი არ ვიცი. რამდენი მეგობარი გყავს ისე ზოგადად? მილიონი. მილიონი რამდენი მაინც? მილიონი რამდენი? რა გინდა კოკა? აი სახელდაგვარებს არ ვიტყვი მე. სახელდაგვარებს ანუ აი რამდენი ისე რა, სახელდაგვარებს არ მე არ ვიტყვი. ო, არ მინდა მაგდენი ჩემს ორს. სამს გამო ორს. ერთი მე. გაიგე? მე. რაც აკეთებ, რატო ითული? ანუ რატო ითული მე? რატო ითული? მე გოგ რატო ითული? რვა მეგობარი. რვა მეგობარი? აუ, რა ბედი გაქვს? მე მყავს შენ. ჰმ. მმ. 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 შენთვის არავის არ უკითხავს. მე 8-9 ეგრე სადღაც. აი შუაში რა. ხო მივხვდი. რა ბედი გაქვს? მართა, რა გინდა რომ გამოხვიდე რომ გაიზარდები ქართული ცეკვის ქორეოგრაფი თუ ჰიპ-ჰოპის წუთი, ჰიპ-ჰოპის ქორეოგრაფი თუ რა ქვია, მხატვარი, მოკლედ რა გინდა რომ გამოხვიდე? ქართული ცეკვის ქორეოგრაფი, ჰიპ-ჰოპის ქორეოგრაფი, მხატვარი, ხო რა, ასე შემდეგ რა. ბაღში გინდა? ეგ ნუ ჰიპ-ჰოპსა და დავდივარ და ვისთან ადიხარ? მაგდასთან. მაგდასთან. კაი, მაგდას მაგდა რო არ იყოს შენ იმის ადგილზე იქნებოდი შენ? ძალიან გინდა? მე თამარა. კარგად ხსნის. მიხარია. მოკლედ, კიდე ერთი ბოლო და მოვრჩებით. ეხა არჩევნის წინაშე რო დადგე. მე სკოლის მეგობრებს აირჩევდი თუ აი ისეთი მეგობრებს, უბნის მეგობრებს? არც. მე არ ამირჩევდი? არ ჩემ თავს. კაი, კარგად. დამოწერე ახლა და გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გააქტიურეთ ზარის ყილაკი. ჰაი გეს მეგობრებო, დღეს მე და მარიამი ვიღებთ YouTube ვიდეოს, ეს არის მართა ტივი, გამოიწერეთ, დალაიქეთ და დავიწყოთ. კარგი, რამდენი წლის ხარ? აღარ. კაი. რა გინდა რომ გამოხვიდე? ჰა? რა გინდა რომ გამოხვიდე? რამდენი წლის ასაკში? 18. 20. კაი, რა გინდა რომ სად გინდა რომ ჩააბარო? არ ვიცი. კაი, ჯერ არ მოვფიქრებიო. ჯერ რა დროსია. გინდა რომ მე-11 კლასამდე იყოს თუ 12? მე-11. წამება არ მინდა მე-12-ში. მე-12. კაი. შენ ყველაზე მეტად რა გახალისებს? ვაი! მეგობრები. ვინები? მეგობრები. რამდენი მეგობარი გყავს, რა ქვია, სკოლაში? სამი. კაი, შევეკითხეთ. პაკა.